პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს მეცხრე ახალი საინფორმაციო სამსახური ახალ ამბებს დღის 12 საათზე მე თამთა სანიკიძე გაგაცნობთ. ლოპოტას ხეობა-დღე მეორე საქართველო-რუსეთის საზღვრის დაღესტნის მონაკვეთზე სპეც-ოპერაცია ჯერ ისევ გრძელდება. მთელი ღამის განმავლობაში ხეობის მიმართულებით სამხედრო მანქანები და სასწრაფო დახმარების ბრიგადა გადაადგილდებოდა. გამთენიისას ხეობაში გამდამხმელთა ჯგუფი შევიდა. საქართველო-რუსეთის საზღვრის დაღესტნის მონაკვეთთან საქართველოს ტერიტორიაზე შეიარაღებული ჯგუფის დევნის ოპერაცია მიმდინარეობს. ოფიციალური ინფორმაციით სპეც-ოპერაციის შედეგად დაღუპულია შინაგან საქმეთა და თავდაცვის სამინისტროების სამი თანამშრომელი. ლიკვიდირებულია შეიარაღებული დაჯგუფების 11 წევრი, ალყაშია მოქცეული დაჯგუფების 6 წევრი. პოლიციის განყოფილება უკვე დატოვა იმ ხუთმა ახალგაზრდამ, რომლებიც გავრცელებული ცნობით შეიარაღებული დაჯგუფების მძევლები იყვნენ, თუმცა ოჯახები მედიასთან დღეს უკვე კონტაქტზე აღარ გამოდიან. ბოლო ინფორმაცია ლოპოტას ხეობიდან პირდაპირ ეთერში ჩავთავთ ახლა იმედა დარსალიას, რომელიც გატაცებული ახალგაზრდების მეზობლებს ესაუბრა, იმედა რას ყვებიან ეს ადამიანები შენთან საუბრისას. ორდღიანი დაკითხვის შემდეგ სამართალდამცველებმა ხუთივე ახალგაზრდა სახლებში დააბრუნეს. ისინი პირად საუბრებში ამბობენ, რომ სამართალდამცველებმა მათ ჟურნალისტებთან კონტაქტი აუკრძალეს, თუმცა ჩვენთვის ცნობილი გახდა რამდენიმე ახალი დეტალი. კონკრეტულად რა დიალოგი შედგა გატაცების შემდეგ ამ ახალგაზრდებსა და შეიარაღებული დაჯგუფების წევრებს შორის? როგორც უკვე ცნობილია, ისინი მოჯაჰედები იყვნენ. ეს ახალგაზრდები ოჯახის წევრებთან და ახლობლებთან ყვებიან, რომ შეიარაღებულმა ადამიანებმა მათ სთხოვეს გაყოლოდნენ საქართველო-რუსეთის საზღვრამდე და შემდეგ უკან სახლებში დაბრუნებულიყვნენ. ამისათვის მათ თანხაც აჩუქეს ტანსაცმელის და როგორც ახალგაზრდები ამბობენ, კარგადაც გაუმასპინდნენ. მე პირადად გითხრა სიმართლე, არ მინახია ეს ბავშვები, მაგრამ აი აქ მეზობლებმა თქვეს, რომ რო ჩამოვიდნენ, ძალიან კარგად ეპყრობოდნენ, საჭმელსაც საჭმევდნენ, ტანსაცმელიც მისცეს, ერთიო ქართულად ლაპარაკობდაო, სხვებიც კი ლაპარაკობდნენო, მაგრამ კარგად გამართულად არაო. ხო და ფულიც კი გვაჩუქესო, რომ ჩვენაო ოღონდაცაო საზღვარს გადაგვიყვანეთო და თქვენ დაბრუნდით და ამ ფულით იქეიფეთო. აი ესე თქვეს და მე მოისმინე დედიეგა. ეს სოფელში ამან ყველა მაგასა ლაპარაკობდა, ესე თქვეს, ესე თქვეს. ვინ იყო ახალი, რომელი ახალგაზრდანა? დატო. დასამბობდა, როგორ გიქცეოდნენ? არაფერს სულდათ არ გიქცეოდნენო და წაგვიყვანესო და გამობიშეს, არაფერი, არაფერი მას ისეთი არ უთქვია. ან მე რატო, მე რატო უნდა მეკითხა მე რაში? კი მაინტერესებდა, მაგრამ ვინები იყვნენ, რა თქვა დატომ თვითონ? არ იცოდა თვითონაც. არ იცოდა, არ ვიციო. ანუ საზღვრამდე მომიყვევითო და მერე? ხო, მერე და თავისუფლები ხარ თუ გეკცეოდენ წინვალე თუ ვაჭამესო? ვაჭამესო, კარგაცო და არაფერი მეტია. არ არაფრად ისე იმათ ჩვენი ინტერესი არც არ ჰქონდა, ორი სპეციალურად არ იყვნენ, იმიტომ რომ ჩვენ დავეკატე მერე თუ. და რა სწვები ან თუ გაქვთ ინფორმაცია? არაფერს ისეთ რაც აქამდე ვიცოდით, იმას 17 კაციანი ჯგუფი იყო, აიყვანეს აქ სოფლიდან 3 კილომეტრში და წაიყვანეს ზევით, მიყავდა უნდა გადასულიყვნენ საზღვარზე. ეს 17 კაციანი ჯგუფი ვინ იყო? სადაურები იყვნენ, რას ამბობენ? ნუ აიძახიან, ჩეჩნები იყვნენ, ესე იძახიან. ანუ გატაცების ვერსია არის, რას ფიქრობთ? ამათი გატაცება მაგათ უბრალოდ ამათ დაინახეს ალბათ, ესენი რომ მიდიოდნენ ზევით და მაგის გულის წაიყვანეს, რომ არ გახმაურებული იყო რა ჯგუფია, მეტი არაფერი მაგათი რაც ძევლა დაყანა და რაღაც მაგათი ან დახოცვა რაღაცა ეთი არ ამგონია. მოქცევით ეპყრობოდნენ ძალიან, ეპყრობოდნენ ძალიან კარგად. მშობლები რო არ ეპყრობიან შვილებს, ისე ეპყრობდნენ ისინი მაგ ბიჭებს რა. ეხა თვითონ ამ ახალგაზრდების ოჯახის წევრები რატო არ გამოდიან ჟურნალისტებთან კონტაქტში? ალბათ გავრცელებულები არიან, ჟურნალისტებთან კონტაქტი არ იქონიათ. თვითონებისგან? ვისგან? ამა ვისგან იქნება? რო ერთ ბავშვი გამოუშვეს ამობეს სოფელში, იმასაც ამბობენ, რომ კარგად მოექცნენ, იმასაც ამბობენ, რომ ფულიც აჩუქეს და მე არ მინახია ეგენი. აი ეს მე შემიძლია თქვა. ანუ გატაცებულები არ იყვნენ სოფელში, ამას ამბობენ, ხო? კარგად ექცეოდნენ? კარგად ექცეოდნენ სოფელშიო, სოფლის ხალხი ამობს ამას და რა ვიცი, აბა დაბრუნებასაც უპირებდნენ, რომ უკან გამოუშვებდნენ. ეგ გაღარა. რამდენ ადამიანს ყავდა გატაცებულიო თუ? ეს არ ვიცი, ეს კი არ გამიგია, რამდენს ყავდა გატაცებული. რაც შეეხება ფულის ჩუქებას, იმასაც ამბობენ, რომ ფულის ჩუქეს, რომ დახვალთო შეიძლება დაგიეთო. ერთიო ქართულად კარგად ლაპარაკობდა, სხვები ვერ ლაპარაკობდნენ ქართულად.
და ახლა მე მაცნობებენ რომ შემიძლია ერთი ინფორმაცია უკვე დიდხრად რის თქმასაც ჩვენი გადამღები ჯგუფის უსაფრთხოების გამო თავს ვიკავებდი მეცხრე არხის ჟურნალისტებმა გიორგი მანჯავიძემ და გიორგი უგრეხელიძემ რამდენიმე წუთი წინ დატოვეს უშუალოდ ხეობის ტერიტორია ის ადგილი საიდანაც ამ ახალგაზრდების გატაცება მოხდა ეს პერიმეტრი არის გადაკეტილი და ის შესვლა არ შეიძლება ჩვენ ვცდილობთ აღვადგინოთ სურათი რა მოხდა რეალურად ხეობაში ეს იყო პირდაპირი ჩართვა ლაფანყურიდან და ჩვენი კორესპონდენტი იმედა დარსალია საქართველოში ბრძოლა მოჯაჰედების კავკასიის იმირატის შეიარაღებული ძალების წინააღმდეგ მიმდინარეობს დაღესტნის დაყრდნობით ამ ინფორმაციას რამდენიმე ქართული სააგენტო ავრცელებს წაგიკითხავთ განცხადებას რომელიც დაღესტნის გამოქვეყნებული ჩვენი ინფორმაციით ჩვენი ძმები მოჯაჰედები არავითარ ოპერაციას არ გეგმავდნენ საქართველოს ტერიტორიაზე რომ მოედოვებინა დიოლა ჩაატარებდნენ მოჯაჰედებს თქვენ არავის აუყვანია და ეს თხული და ცილისწამებაა საქართველოს მხრიდან ეს არის განცხადება რომელიც დაღესტნის გამოქვეყნებული თუმცა საინტერესოა რომ კავკას ცენტრში რომელზეც დოკუმაროვის განცხადებები ქვეყნდება მსგავსი ინფორმაცია არ იძებნება იქ მხოლოდ შეტაკების შესახებ წერენ და როგორია ოფიციალური უწყების კომენტარი შინაგან საქმეთა სამინისტროში ამბობენ რომ სპეცოპერაციის დეტალები მას შემდეგ ახდება ცნობილი რაც ოპერაცია დასრულდება უწყებაში ადასტურებენ რომ სპეცოპერაცია ჯერ ისევ მიმდინარეობს სამინისტრო საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი ჩვენთან სატელეფონო საუბრისას ამბობს რომ სამინისტრო შეიარაღებული დაჯგუფების 11 გაუნებელყოფილი წევრის იდენტიფიცირებაზეც ინფორმაციას სპეცოპერაციის დასრულების შემდეგ გავრცელებს სამინისტრო საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი სატელეფონო კომენტარს ჩვენ შევეცდებით რომ გამოშვების მსვლელობისას შემოგთავაზოთ. მანამდე კი დღის სხვა ახალი ამბები. ქართული სახელმწიფო არ დაუშვებს რომ მეზობლის ტერიტორიაზე არსებული ძალადობა და არასტაბილურობა გადმოედოს და საფრთხე შეუქმნას ჩვენს მოქალაქეებსა და ქვეყნის მშვიდობიან განვითარებას. მიმდინარე სპეცოპერაციას საქართველოს პრეზიდენტი გამოეხმაურა. მიხეილ სააკაშვილის განმარტებით შეიარაღებულ ჯგუფთან მოლაპარაკებები მიმდინარეობდა. ქართულმა სამართალდამცავებმა მას დანებება შესთავაზეს, რაზეც პრეზიდენტის თქმით უარი მიიღეს. ქვეყნის პირველმა პირმა გაიხსენა 90-იანი წლები მეზობელ ქვეყანაში არსებული არეულობა და მიმართა ჩრდილო კავკასიელ მეზობლებს, რომ პროვოკაციის სიარაღად თავი არავის გამოაყენებინონ. სააკაშვილმა ასევე ისაუბრა მსხვერპლზეც და თქვა, რომ ისინი, ვინც ქართველი სპეცრაზმელები მოკლა, პასუხს ბოლომდე აგებენ. ურავის. ის არასტაბილურობა 90-იან წლებში ჩვენ უკვე ქონდა შემთხვევა, როცა ჩვენ მეზობელს ქვეყანაში იყო დიდი არეულობა სწორედ ამ რეგიონებში და ჩვენმა მეზობელმა მოახდინა თავისი არეულობის ექსპორტი საქართველოს ტერიტორიაზე, შემოიყვანა თავისი შეიარაღებული რაზმები აქეთ და ამას მოყვა ცნობილი მოვლენები ცხინვალში, აფხაზეთში, პანკისის ხეობაში. ჩვენ ქართული სახელმწიფო არ დაუშვებთ, რომ ჩვენ მეზობლის ტერიტორიაზე არსებული არეულობა, არასტაბილურობა, ძალადობა რაიმე ფორმით გადმოედოს და საფრთხე შეუქმნას საქართველოს მშვიდობიან მოქალაქეებს, ჩვენი ქვეყნის მშვიდობიან ფუნქციონირებას და ჩვენი ქვეყნის განვითარებას. მე მინდა მიმართო ასევე ჩვენ მეზობლებს ქედის მეორე მხრიდან ჩვენ ჩრდილოკავკასიელ ძმებს. ჩვენ გახსნილი ვართ ყველანაირი კონტაქტებისთვის, ყველანაირი ურთიერთობისთვის. მათთან, ჩვენ მეზობლებთან, ჩვენ გვაქვს უიზო მიმოსვლის რეჟიმი რუსეთის ფედერაციასთან და ჩვენ მივესალმებით რუსეთიდან ვიზიტორებს, ტურისტებს, მაგრამ ჩვენ არ დაუშვებთ საქართველოს ტერიტორიაზე მშვიდობიანი მოსახლეობის წინააღმდეგ მიმართული რაიმე სხვა ფორმით შეიარაღებული ჯგუფების გადაადგილება, შეიარაღებული პირების თარეშ დარასყვება სპეცოპერაციის დეტალებზე უშიშროების საბჭოს მდივანი გიგაბოკერიას განმარტებით ლოპოტას ხეობაში გადაცებული ახალგაზრდები ჯერ მესაზღვრეების პატრულმა, შემდეგ კი შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიცრებმა ჩაანაცვლეს. ბოკერია განმარტავს, რომ ოპერაცია შეიარაღებული დაჯგუფების წინააღმდეგ მას შემდეგ დაიწყო, რაც მათ ქართველი სამართალდამცავების შეთავაზება არ მიიღეს და დანებებაზე უარი განაცხადეს. სპეცოპერაციის შესახებ განცხადება გიგაბოკერიამ რუსთავი ორის ეთერით გუშინ საღამოს გააკეთა. თავდაპირველად მონტაცებული იქნენ ადგილობრივი მცხოვრები ახალგაზრდები, რომელიც იყვნენ. ამის შემდეგ მესაზღვრეთა პატრული, რომელსაც ინფორმაცია ქონა მონტაცების შესახებ და რომელიც ადგილზე გადაადგილდებოდა
იქნა მძევლად აყვანილი ამ ახალგაზრდების ნაცვლად, მათ თვითონაც ვთქვათ შეუწყვეს ხელი, როცა მოახდინეს ლოკალიზება ამ ჯგუფის, რომ ახალგაზრდების ნაცვლად თავად ყოფილიყო მძევლად, ხოლო შემდეგ შეიარაღებული სამინისტრომ თავკარი ოფიცრები გააგზავნა ამ ჯგუფთან მოსალაპარაკებლად, რომლებიც დაიკავეს თვითონ მძევლის ადგილი მესაზღვრების ნაცვლად ამ უკვე ამჯერად და სადეს იმ გზავნილის მიტანა, რაც უკვე იქნა ნახსენები არაერთხელ, რომ ერთადერთი რამ, რაც სახელმწიფოებამ შესთავაზა ამ ჯგუფს, იყო ჩაბარება მშვიდობიანად და სამწუხაროდ ამ ოფიცრებმა მიიღეს უარი ამაზე და ბუნებრივი ისინი ვიყრნენ ამ მომენტისთვის მძევლები და შემდეგ გახორციელდა ამ ოპერაციამ ამ მძევლების გასათავისუფლებლად. არანაირი კავშირი ამ ვითარებას არჩენებთან არ გააჩნია, არ განიხილება საერთოდ არხსენებულა საერთოდ რაიმე საგანგებო მდგომარეობის მსგავსი გამოცხადება ქვეყნის მასშტაბით. ეს ინსტინქტი გასაგებია, რომ პოლიტიკოსები და ეკონომიკური ექსპერტები ცდილობენ, რომ მნიშვნელოვანი მოვლენების დროს რაღაც თქვან, მაგრამ არსებობს მინიმალური სტანდარტი საღიაზრის, პატიოსნების და ყველაფერს თავიდანვე მოთმინების. ჯერ ხოლმე გაეგოთ რა ხდება, სანამ ასეთ ხმამაღალ აბსოლუტურად უსაფუძვლო ბრალდებებს ამოაყენებდნენ საკუთარი ქვეყნის ხელისუფლების და საბოლოო ჯამში საკუთარი ქვეყნის წინააღმდეგ. იმიტომ რომ ეს ასე გამოდის ამ შემთხვევაში, ეს არის კიდევ ერთხელ ხასუსო, სრული აბსურდი. საქართველოში არჩევნები ჩატარდება თავის დროზე, როცა არის გამოცხადებული, ეს იქნება თავისუფალი არჩევნები და ჩატარდება მშვიდობიან ვითარებაში. სპეც-ოპერაცია სამი ქართველი ემსხვერპლა, მათ შორისაა თავდაცვის სამინისტროს სპეციალური ოპერაციების ძალების ექიმი. კაპრალი ვლადიმერ ხვედელიძე წარმოშობით სამტრედიიდან იყო. გარდაცვლილის ცხედარი მშობლიურ რაიონში გვიან ღამით გადაასვენეს. და ახლა სამტრედიას ჩავრთავთ პირდაპირ ეთერში, სადაც ჩვენი კორესპონდენტი ნოდარ ჩაჩუა მუშაობს. ნოდარ, გისმენთ. კაპრალი ვლადიმერ ხვედელიძე გუშინ გვიან ღამით გადმოასვენეს საკუთარ მშობლიურ რაიონში, სამტრედიაში და მშობლიურ სახლში. მას იქ დახვდა მშობლები და ოჯახის წევრები. ისინი ტელეკამერებთან ურთიერთობას ერიდებიან, თუმცა კამერების მიღმა სხვა შეკითხვებს და აინტერესებ, თუ რა მოხდა რეალურად. მათ არანაირი ინფორმაცია აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით გარდა ოფიციალური ვერსიისა არ აქვთ. ჩვენ გავესაუბრეთ ასევე მეზობლებსაც, როგორც თავად ინფორმაცია ფაქტის შესახებ არ აქვთ თავად მეზობლებს, ისინი მხოლოდ კაპრალი ვლადიმერ ხვედელიძის დახასიათებით შემოიფარგლებიან. რუსეთში სწავლობდა და ამთავრდა და რო ჩამდიოდა და რაღაცა კარგი შეხვედრა ჰქონდა და სტილოვიანი ბავშვი. არ ვიცით რა თქვა, ჩვენ არ ვიცით. გუშინ გვიან ღამით ვლადიმერ ხვედელიძე გადმოასვენეს აქ გორის ჰოსპიტალიდან. აქ ოფიციალური წარმომადგენლები მას აქ არ დახვედრია, როგორც უკვე გითხარით, აქ მხოლოდ ოჯახის წევრები და მეზობლები იმყოფებოდნენ. მადლობთ, ეს იყო პირდაპირი ჩართვა სამტრედიიდან და ჩვენი კორესპონდენტი ნოდარ ჩაჩუა. სპეცოპერაციის შედეგად ასევე დაიღუპა შინაგან საქმეთა ორი თანამშრომელი, სოლომონ ციკლაური და არჩილ ჩოხელი. ჩოხელი საქართველოს სამბის ნაკრების მთავარი მწვრთნელი და მსოფლიოსა და ევროპის ჩემპიონი იყო. სამივე დაღუპულის დაკრძალვის ხარჯებს სახელმწიფო დაფარავს. ამ დროისთვის ღუდუშაურის სახელობის ავადმყოფოში იმყოფება სპეცოპერაციის შედეგად დაჭრილი ერთი ადამიანი, დანარჩენი ოთხი დაზარალებული კი სხვადასხვა კლინიკაშია განაწილებული. ღუდუშაურის კლინიკაში მყოფი დაჭრილი უკვე მოინახულა ჯანდაცვის მინისტრმა. ზურაბ ჭიაბერაშვილის განმარტებით არც ერთი დაზარალებული სიცოცხლე საფრთხე არ ემუქრება. და ახლა გვანცა პაპავაძეს ჩავრთავთ პირდაპირ ეთერში, რომელიც ცოტა ხნის წინ ჯანდაცვის მინისტრს ესაუბრა და შეუცდებით რომ მისგან მივიღოთ ბოლო ინფორმაცია. გვანცა ჩვენ პირდაპირ ეთერში ხარ. კვანცა პირდაპირ ეთერში ხარ და გისმენთ? დაუწიე. კვანცა უკვე პირდაპირ ეთერში ხარ და გისმენთ? საზღვართან კი. კვანცა, რასაც ხედავ შენთან საუბრისას ზურაბ ჭიაბერაშვილი, რომელიც ცოტა ხნის წინ ჩაწერე. ჩვენ პირდაპირ ჩართვას ღუდუშაურის სახელობის ავადმყოფოდან გამოშვების მსვლელობისას შემოგთავაზებთ. ძალოვანები ამ დრომდე რჩებიან თელავის რაიონის სოფელ ართანაშიც. ადგილზე ახლა სიმშვიდე ადგილობრივების ინფორმაციით ღამის განმავლობაში სოფელში დამატებითი ძალები არ შეუყვანიათ. ართანას ტყეში გუშინ 2 ასეული ძალოვანი შევიდა. ართანა ლაფანყურიდან დაახლოებით 10 კილომეტრში მდებარეობს. აქ ჩიქსნაი ელემუჩი. პურაუში არიან 200 ავტომატური სვეტი არაფერი.
შეიძლება. სპეც-ოპერაცია დასავლური პრესის ყურადღების ცენტრში საქართველო-რუსეთის საზღვართან მძევლები გაათავისუფლა ამსათაურით სტატიას ნიუ-იორკ ტაიმსი აქვეყნებს. 2008 წლის ხანმოკლე ომის შემდეგ რუსეთსა და საქართველოს შორის ურთიერთობა კვლავ დაძაბულია და სამხედროების შეჭრა ამისადაც გართულებულ ურთიერთობას გაუარესებით ემუქრება, წერს პუბლიკაციის ავტორი. ნიუ-იორკ ტაიმსის მიხედვით მოახლოებული საპარლამენტო და საპრეზიდენტო არჩევნების ფონზე ქვეყნის ოფიციალური პირები ყურადღებით ეკიდებიან, თუ როგორ შეაფასებენ ამომრჩევლები ხელისუფლების მიერ ინციდენტის მოგვარებას. სპეც-ოპერაციას ეხმაურება ასევე ბლუმბერგიც. საქართველო მძევლად აყვანილი მშვიდობიანი მოქალაქეების გასათავისუფლებლად სპეცოპერაცია დაიწყო მას შემდეგ, რაც კახეთის რეგიონში სოფელ ლაფანყურთან საეჭო შეიარაღებული დიდი ჯგუფი შენიშნეს, წერს ბლუმბერგი საქართველოს შიდაგან საქმეთა სამინისტროს ოფიციალურ ცნობაზე დაყრდნობით. Wall Street Journal-ის მიხედვით კი პოლიციის ოპერაცია დაიწყო მაშინ, როდესაც მებრძოლებმა დაღესტნის მხრიდან საქართველოს საზღვარი გადაკვეთეს და ხუთი მძევალი აიყვანეს. სტატიის ბოლოს Wall Street Journal-ი ხაზს უსვამს, რომ ისლამისტი მებრძოლები საქართველო-რუსეთის საზღვარს რუსეთ-ჩეჩნეთ შორის ორი ომის დროს თავსაფარებდნენ. და ჩვენ ისევ დაუბრუნდებით ღუდუშაურის სახელობის საავადმყოფოს. იქ ჩვენი კორესპონდენტი გვანცა პაპავაძე იმყოფება. ცოტა ხნის წინ მან ჯანდაცვის მინისტრის ჩაწერა. გვანცა, რას აცხადებს ზურაბ ჭიაბარაშვილი? საქართველო რუსეთის საზღვრის დაღესტნის მონაკვეთზე მიმდინარე გუშინდელ დევნის ოპერაციას შეიდაღუპულ ხუთი ადამიანს დაშავებულ უკაცავად ხუთი ადამიანის შესახებ კომენტარი გააკეთა ჯანდაცვის მინისტრმა ზურაბ ჭიაბერაშვილმა. მისი განცხადებით გუშინ გვიან ღამის და დღევანდელი მონაცემებით იქ არცერთი დაჭრილი არ ყოფილა. რაც შეეხება ღუდუშაურის კლინიკაში მყოფ სამხედროს, რომელსაც გუშინ ოპერაცია წვივს არეში ჩაუტარდა, ჭიაბერაშვილის განცხადებით მისი მდგომარეობა სტაბილური არის და ის მკურნალობის კურსს განაგრძობს. რაც შეეხება დანარჩენ დაჭრილებს ან 4 ადამიანის მდგომარეობას, რომელიც სხვადასხვა კლინიკებში არიან გადანაწილებული, ჭიაბერაშვილის განცხადებით მათი მდგომარეობაც ამჟამად არის სტაბილური. დაგვიფაროს, დაღუპული არცერთი არ არის, არ დაგმატებია. აი ეს ხუთი დაჭრილი, რომელიც გუშინ იყო და რომლის შესახებაც მოგახსენეთ, რჩება კვლავ ექიმთა მეთვალყურეობის ქვეშ. პაციენტის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია, შეესაბამება გადატანილი ოპერაციის სიმძიმეს, ადეკვატური, კონტაქტური. იმყოფება ინტენსიური თერაპიის განყოფილებაში და უტარდება შესაბამისი მკურნალობა. რა თქმა უნდა, მისი ცოცხლე საფრთხე არ ემუქრება. ჭიაბერაშვილის განცხადებით დანარჩენი 4 პაციენტის მდგომარეობაც არის სტაბილური. ქირურგიული ჩარევა მათგან მხოლოდ 2-ს დაჭირდა, თვით ოპერაცია ჩაუტარდა ხარისა და ბარდაყის არეში. თუ რომელ კლინიკებში არიან გადანაწილებული პაციენტები და ვინ არიან ისინი, ამის შესახებ ჯანდაცვის მინისტრი ინფორმაციას არ აკონკრეტებს. დაგვიფაროს, დაღუპული არცერთი არ არის, არ დაგმატებია. აი ეს ხუთი დაჭრილი, რომელიც გუშინ იყო და რომლის შესახებაც მოგახსენეთ, რჩება კვლავ ექიმთა მეთვალყურეობის ქვეშ. თელავში მობილიზებულია როგორც საავადმყოფო, ისე სასწრაფო დახმარების მანქანები, რათა ღმერთმა დაგვიფაროს და საჭიროების შემთხვევაში მოხდეს მებრძოლის ევაკუაცია შესაბამის კლინიკაში. ჭიაბერაშვილის განცხადებით პაციენტების მისაღებად სულ საწყობნაში მუშაობს თელავის საავადმყოფო და სასწრაფო დახმარების სამსახური. მისი თქმით, ის დღის განმავლობაში დაჭრილების მდგომარეობის, შემთხვევების მდგომარეობის შესახებ კომენტარს კიდევ ერთხელ გააკეთებს. ამ წუთებში გრძელდება ინფორმაცია, რომ ხუდუშაურის კლინიკაში პაციენტის მოსანახულებლად შესაძლოა მოვიდეს საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი. ეს იყო გვანცა პაპავაძე და პირდაპირ ჩართვა ხუდუშაურის სახელობის საავადმყოფოდან, სადაც ცოტა ხნის წინ ჯანდაცვის მინისტრი. ეს არის ახალი 12-ზე, დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში დღეს ბიძი და ივანიშვილი სპეციალური განცხადების გაკეთებას გეგმავს. ეს ინფორმაცია სამი დღის წინ ქართული ოცნების ლიდერმა თავად დაამოსა. კოალიციის ლიდერი საკუთარ გუნდთან ერთად დიპლომატიური კორპუსისა და საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიების წარმომადგენლებს უნდა შეხვდეს. წინასწარი ინფორმაციით ამ შეხვედრაზე ადგვერდიანი განცხადებაც გახდება ცნობილი. 16 საათზე კი სავარაუდოდ ეს ტექსტი უკვე მედიისთვის გამოქვეყნდება. შეგახსენებთ, რომ დღევანდელი შეხვედრის შესახებ ივანიშვილმა სამი დღის წინ ისაუბრა და თქვა, რომ ხელისუფლება არჩევნების გაყალბებისთვის ემზადება, თუმცა ქართულ ოცნებას აქვს მექანიზმები, რითაც გაყალბებას დაუპირისპირდებიან. 30 აგვისტოს ჩვენს პირობებს სამოვაყენებთ, განაცხადა კოალიციის ლიდერმა სამი დღის წინ. ირაკლი ალასანია როლანდ ახალაიას დებატებში იწვა ზუგდიდში ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი თანახმა დებატების ნებისმიერ ფორმას დათანხმდეს. საუბარია როგორც ცენტრალური არხების, ასევე ადგილობრივი ტელევიზიის ეთერზე. ალასანია სურს, რომ კონკურენც ნაციონალური მოძრაობიდან ხელისუფლების შეუსრულებელ დაპირებებზე ესაუბროს. დებატების შესახებ განცხადება მაჟორიტარობის კანდიდატმა ზუგდიდში აფაქიჯის ქუჩაზე ამომრჩევლებთან შეხვედრის დროს გააკეთა. დასაქმება ჯანდაცვა, განათლება, პენსიების იყო ამომრჩევლებთან საუბრის მთავარი თემები. ხის კორაბულდო მუსულ გეკორაბულდო ის თან მე მინდა ჩემ ოპონენტს
წინადადება მივცე, რომ ძალიან კარგი იქნება თუ გამოიყენებს ამ შესაძლებლობას და ჩვენ დებატებზე დავჭდებით. ეს იქნება ადგილობრივი ტელევიზიით, ნებისმიერი ტელევიზიით, მე მზად ვარ და ვთავაზობ, რომ დავჭდეთ დებატებს და საზოგადოება მოგვისმინოს ორივე მხარეს და ვისაუბრებთ, ვის რისი გაკეთება შეგვიძლია ჩვენი ქვეყნისთვის. მე ვარ ის ადამიანი, რომელიც პატივს ვცემ მიუხედავად ყველაფრისა ჩემ ოპონენტებს, იმიტომ რომ უნდა ახალი კულტურა დავამკვიდროთ ზუგდიდშიც. მოისყიდა თუ არა დუშეთში ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატმა ამომრჩეველი ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი სოზარ სუბარი ფაქტზე გამოძიების დაწყებას ითხოვს. სუბარმა დღეს უკვე მიმართა პროკურატურას შესაბამისი განცხადებით. ის ამბობს, რომ სამართალდამცველები ვალდებულები არიან ზურაბუტიაშვილის საქმე გამოიძიონ და შესაბამისი ზომები მიიღონ. ქართული ოცნება მომხდარი შესწავლის მიზნით ასევე მიმართავს ცენტრალურ საარჩევნო კომისიასა და უწყებათ შორის კომისიასაც. შეგახსენებთ, რომ მედიის მიერ გავრცელებული ცნობით 25 აგვისტოს დუშეთში ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა ზურაბოტიაშვილმა ჩარგალში ვაჟაობის დროს ერთ-ერთ ამომრჩეველს 500 ლარი გადასცა. ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატმა დუშეთის რაიონში ზურაბოტიაშვილმა ჩაიდინა ამომრჩევლის მოსყიდვა. ერთ-ერთ მოქალაქეს მან გადასცა 500 ლარი, ამომრჩეველს ამ რაიონში მცხოვრებს გადასცა 500 ლარი, რაც არის კანონით აკრძალული ქმედება. ვითხოვთ კატეგორიულად, რომ სასწრაფოდ დაიწყოს გამოძიება და კანონი იყოს თანასწორი ყველას წინააღმდეგ. კანონი იყოს თანასწორი ქართული ოცნების წევრების წინააღმდეგაც, კანონი იყოს თანასწორი ნაციონალური მოძრაობის წევრების წინააღმდეგ და გადასცა შესაბამისად ზურაბოტიაშვილმა აგოს პასუხი კანონის წინაშე. ფოჩი ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი საარჩევნო შეხვედრებს განაგზობს ეკა ბესელია სპორტული საზოგადოების წარმომადგენლებს შეხვდა. ფოთის გუნია სახელობის დრამატულ თეატრში სპორტის სფეროში არსებულ პრობლემებზე ისაუბრეს. ამ შეხვედრამდე ბესელიამ ქალაქში არსებული სპორტული დარბაზები მოინახულა და იქ არსებულ პირობებს გაეცნო. შეხვედრას ოლიმპიური ჩემპიონი და ახმეტის მაჟორიტარობის კანდიდატი ზურაბ ზვიადაური, ასევე ქართული ოცნების სხვადასხვა რაიონის მაჟორიტარობის კანდიდატები დაესწრნენ. მის მოგვარებას ჩვენ დავიწყებთ 1 ოქტომბრის შემდეგ და ქართული ოცნებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან საყურადღებოა სპორტი, ამიტომაც არის სწორედ ჩვენს კოალიციაში სახელოვანი სპორტსმენები, რომლებიც მაჟორიტარებიც არიან. მე მინდა რომ ყველა თვითეულ ადამიანს, თვითეულ სპორტსმენს, ვინც ფოთელი არის, ფოჩი ცხოვრობს, მოუწოდო, თხო და მოუწოდო, რომ მოვიდეს, გაერთიანდეს და დაგეს ქალბატონი ეგას კვერდით. ჩვენ გვინდა უკეთესი მომავალი რო ქონდეს და რომ შეიცვალოს ყველაფერი და უფრო უკეთესად რო იყოს ყველაფერი ჩვენთვის და მთელი საქართველოსათვის და ჩვენ მოვედით აქ, რომ ხარი დაუჭიროთ ქართულ ოცნებას. ფოთის სენაკი და აბაშა პარლამენტის თავმჯდომარე მაჟორიტარობის ახალი კანდიდატები წარადგინა. სენაკში მაჟორიტარობისთვის გურამ მისაბიშვილი ბრძოლებს, რომელიც ბოლო დრომდე სამეგრელო ზემო სვანეთის გუბერნატორი იყო. აბაშაში კანდიდატი გუბერნატორის ყოფილი მოადგილე დავით დასმელიძე იქნება. ფოთში კი მართველი პარტიის სახელით ფოთის საკრებულოს წევრი თენგის სარიშვილი ებრძოლებს. სარიშვილის წარდგენას ადგილობრივი ხელისუფლებისა და სამხარეო ადმინისტრაციის წარმომადგენლები დაესწრნენ. ფოთში ჩვენი მთავარი ამოცანაა, რომ აქაური ეკონომიკური პოტენციალი გამოვიყენოთ, რაც შეიძლება სრულად. და ამ ამოცანის შესრულებას ჭირდება ძალიან დიდი და სერიოზული მუშაობა ხელისუფლების მხრიდან. ჩემმა ფოთელებმა, ჩემმა ქალაქელებმა მეტი სარგებელი მიიღოს ყველა იმ საქმიანობიდან, რომელიც ზოგობჟანა ბატონმა დავითმა, რომ ქალაქი, ჩვენი ქალაქი იყო ისტორიულად სამრეწველო და ეკონომიკის საყრდენები იყო ჩვენი ქვეყნისა. და ჩვენ ისევ დაუბრუნდებით სპეც-ოპერაციის თემას. შეგახსენებთ, რომ ამ ოპერაციის შედეგად დაიღუპა სამი ქართველი, მათ შორის თავდაცვის სამინისტროს სპეციალური ოპერაციების ძალების ექიმი კაპრალი ვლადიმერ ხვედელიძე, ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს ორი თანამშრომელი სოლომონ ციკლაური და არჩილ ჩოხელი. ჩოხელი საქართველოს სამბისთა ნაკრების მთავარი მწვრთნელი და მსოფლიოსა და ევროპის ჩემპიონი იყო. ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში ჩავთავთ მცხეთა, სადაც არჩილ ჩოხელი ცხოვრობდა. თორნიკე კოენჩხილაძე ისაუბრებს პირდაპირ ეთერში. თორნიკე, გისმენთ.
დიახტამთა ჩვენ ახლა სოფელ გალავანში მიმყოფები სწორედ იმ სოფელს ისადენაც არჩილ ჩოხელი არის წარმოშობით ამ დრომდე ნათესავები ოჯახის წევრები და ახლობლები ელოდებიან მის გადმოსვენებას ის კვლავ არ არის გადმოსვენებული ოჯახში როგორც ჩვენთან საუბარში ნათესავები და ახლობლები აცხადებენ ისინი მთელი ორი დღის განმავლობაში ცდილობდნენ არჩილ ჩოხელის ბედის გარკვევას და მათ ყველგან სცადეს ამბის გაგება თუმცა ვერ მიიღეს კონკრეტული ინფორმაცია ისინი იმყოფებოდნენ როგორც პროზექტურაში ასევე საავადმყოფოში თუმცა არსად მათ ინფორმაცია არ მიაწოდეს იმის შესახებ თუ რა ბედი ეძია არჩილ ჩოხელს ისინი როგორც ჩვენთან საუბარში აცხადებენ მათ განუცხადეს რომ დალოდებოდნენ და მედიის საშუალებით ტელევიზორებიდან მიიღოთ ინფორმაცია ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ მათი კომენტარები პროზექტურაშიც ვიყავით, გორშიც ვიყავით, დავრეკეთ ყველგან აბსოლუტურად უდუშაურშიც, აბსოლუტურად არსად არ არის მიგვამის, არსად არ არის. და არანაირი ინფორმაცია. დღეს სამსახურებრი მოვალეობა სადაც ასრულებდა, იქაც იყო დედა წავიდა სამსახურებრი მოვალეობის შესასრულებლად. და იქ უთხრეს არანაირი ინფორმაცია არ აქვს და თქვენ ტელევიზორს უყურებთ და გაიგებთ ყველაფერს. ჩავედი შვილის მოსაძებნად იმის სამსახურში გილო, კაცი შვილი არავინ არის ოიქა. და ხვეწები ვიჩეზა ჟამი ყონეთ ბროსთანა. შეიძლება ჩემი შვილი იქნება რომ რომელმე გადავარჩინო არავინ არაფერი არ იცოდა. თუმცა არჩილ ჩოხელის ოჯახში მისვლისას ჩვენ რამდენიმე წუთში იქვე მოვიდა გივი ამირხანაშვილი, ის არის გუბერნატორის მოადგილე და ჩვენ მისგან მივიღეთ ინფორმაცია, რომ გარდაცვლილის ცხედარს უკვე დღეს გადმოასვენებენ ოჯახში, როგორც ჩვენ მან განგვიმარტა ბრძოლისველიდან ის გადმოასვენეს და საჭირო გახდა ვერტფენით მისი თელავამდე ტრანსპორტირება და უკვე დღეს ისი გადმოსვენება ოჯახში მოხდება. სიტუაცია შეიძლება ვერ გადმოდიოდა იქიდან ბრძოლისველიდან ქუშინ გადმოსვენეს ველზე და სწორედ გადმოსვენეს ტელევანდება მოსვენება არჩილ ჩოხელი კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ იყო სამბისთან ნაკრების მთავარი მწვრთნელი იგი დაიღუპა სპეც-ოპერაციისას და ოჯახში კვლავ ამ დრომდე არ არის ის გადმოსვენებული ჩვენ ადგილზე ვრჩებით და ბოლო ინფორმაციას შემდგომ გამოშვებაში მოგაგდით თამთა მადლობთ ეს იყო პირდაპირი ჩართვა მცხეთის რაიონიდან და თორნიკე კვერენჩხელაძე. ამერიკის საელჩოში დღეიდან სავიზო განაცხადების ახალი ფორმები ამოქმედება. ეს იქნება გამარტივებული პროცედურა, რომელიც მომსახურების ფას ერთ მოსაკრებელში აერთიანებს. ანუ მხოლოდ ერთი მოსაკრებლის გადახდით ვიზის მიღების მსურველი საკონსულოს მიერ შერჩეულ ბანკში იხდის ვიზის საფასურს. სავიზო გასაუბრებას ნიშნავს ტელეფონით, კოლ-ცენტრით ან ელექტრონულად. ასევე იღებს ინფორმაციას სხვადასხვა კითხვაზე. ვიზის მოსაკრებლის არასწორად გადახდის შემთხვევაში თანხა აღარ ნაზღაურდება. ერბნეთში მცხოვრები ბავშვებისთვის 10 დღიანი საზაფხულო ბანაკი უკვე დახურეს. ბანაკში 70 ბავშვი ისვენებდა და სპეციალურად მოწვეული ფსიქოლოგები მათთვის კონსულტაციებს ატარებდნენ. ამ დროის განმავლობაში ბავშვებმა თიხაზე მუშაობაც ისწავლეს. საზაფხულო ბანაკი საზეიმო ვითარებაში დაიხურა. დასკვნით საღამოზე პატარებმა სხვადასხვა სანახაობა წარმოადგინეს, მათ შორის იყო ომის თემატიკაზე შექმნილი თეატრალური დადგმაც. პროექტი გორის მუნიციპალიტეტმა და არასამთავრობო ორგანიზაცია თანხმობამ განახორციელა. აი ამ ბავშვებს აქვს შესაძლებლობა ფსიქოლოგიური რეაბილიტაციო ღონისძიებები ბანაკი ძალიან მრავალფეროვანი იყო ამ წელს და მე ვფიქრობ რომ ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანია ძალიან დაგვეხმარა გამგეობა რომელიც ნაწილობრივ დააფინანსავს მე მომეწონა ეს ბანაკი რადგან ძალიან ბევრი ბავშვი სწავლობს მათ შორის ციხაზე მუშაობა თექით მუშაობა და ამიცი ძალიან ბევრი რამე გავაკეთეთ ახალი 12 ამი დასრულებულია დაგვალდეთ დღის ხო ახალი ამბავით პირდაპირ ეთერში 15 საათზე დაუბრუნდებით დროებით.